ლობალტევის რეგიონებში კლაუტვნიან პრობლემებს იმერეთში სოფელი ენეთში ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა ლობალტევისა და მეცხრე არხის ჟურნალისტების მიმართ ღია აგრესია გამოხატეს. კომპანია ლობალტევის თანამშრომლებს სოფელში შესასვლელი გზა გადაუკეტეს. სოფლის 15-მდე მაცხოვრებელი და გამგეობის წევრები ლობალტევის თანამშრომლებს სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არაცლებდნენ. სოფელი ანეთის შემოსასვლელთან დაგხვდა მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილი, დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი, რომელიც ჩემი აზრით შეკრიბა საკრებულოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა და მათ მოაწყვეს პიკეტი, გზა გადაკეტეს და არ გუშვებდნენ სოფელში. მიზეზი ამის იყო ის, როგორც ისინი ამბობდნენ, რომ მოსახლეობას არ სურდა ამ სატელიტური ანტენების დაყენება. მაგრამ შემდეგ სოფლიდან ჩამოვიდა რამდენიმე წარმომადგენელი ამ სოფლის და ამ ხალხმა მოითხოვა ამ ანტენების მონტაჟი, რის შემდეგაც ჩვენ ამ სოფელში შემოვედით და მოთხოვნილება არის ძალიან დიდი. მოსახლეობის დაახლოებით 80% მაინც უნდა ამ ანტენების დაყენება. მეც მინდა ანტენის დაყენება ამ სოფლის ცხოვრებს, ელგუჯა დარსოველიძეს, მაგრამ პრობლემას მიქნიან არ დააყენოთ ანტენაო. ნაციონალური მოძრაობის თანაგუნდელები.